მან საკითხები ასე ვთქვათ შეიძლება განვითარებული იყო უკვე სხვანა უფრო სხვანაირად, შეიძლება საკითხები განვითარებული იყო დრამატულადაც, იმიტომ რომ პიროვნებას რომელსაც მე შევხვდი და მე უთხარი რომ ესე უნდა გაკეთდეს. ორჯერ იგედაში ვიცი. დიახ, ესე უნდა გაკეთდეს და აქ არ არის ულტიმატუმების დონეზე საუბარი, ეს უნდა გაკეთდეს კეთილი ნება, უნდა გამოიხატოს თქვენი მხრიდან ოსური მხარის მიმართ და უნდა იყოს ეს დემონსტრაცია თვითონ გადადგმული ნაბიჯი თუნდაც შერიგებისკენ, თუნდაც რაღაცა ახალი ფურცლის დაწყებისკენ. სხვათა შორის მე გაკვირვებული ვიყავი, რომ ასეთი ნაბიჯი გადაიდგა. ვის შეხვდეთ თუ საიდუმლო არ არის და ვინ გადაწყვეტა ამ ბავშვების პატი, რომ ჩვენც ვიცოდეთ და საზოგადოებამაც ვიცოდეთ ამაში ცუდი ნამდვილად არაფერი არ. თვითონ ხელისუფალმა გადაწყვეტა. ანუ კოკოიც გულის ხომ ამ შემთხვევაში? კოკოიტმა გადაწყვეტა თვითონ, პიროვნება ვისაც მე შევხვდი, მას დაელაპარაკა, უთხრა რომ იყო ეს ჩემი პირადი თხოვნა. მაგრამ ძირითადად რა თხოვნაზე იყო საუბარი, მათ არ განეხილეს ეს პიროვნება წავიდა, დაბრუნდა უკან და მან მე მითხრა, უნდა გადაწყვეტილიყო ისეთნაირად, რომ მათ სამართლებრივი ნორმების დაცვით მიუსჯიდნენ. მაგრამ ყველაფრის გათვალისწინებით და წონდაწონით, ისიც რომ ქართულმა მხარემ გამოიჩინა კეთილი ნება, მანაც მოინდომა ურთიერთობების ახალი, ასე ვთქვათ, ფონიდან დაწყება და ყველაფერმა ერთად ამ განაპირობა, რომ ეს ბავშვები დაბრუნებულიყვნენ. მაგრამ რა არის იცით, თვითონ ოსური მხარე მზად არის, რომ აი მე ასმანს დავარქმევდი, აი ეს ლეკიანობა და ხელოვნური დაძაბვა ურთიერთობებისა, თუნდაც ამ ბავშვების გაცვლა-გამოცვლა იქნება და ასე შემდეგ, ამ ყველაფერს ერთხელ და სამუდამოდ ბოლო მოეღოს. ჩვენ დღესდღეობით რატომღაც არ გვინდა რომ შევეგუოთ თუნდაც ჩვენთვის არასასურველ რეალობას. და რა არის ეს ჩვენთვის არასასურველი რეალობა? ის რომ დღესდღეობით თუნდაც დე ფაქტო, თუნდაც ასე ვთქვათ, რაღაცა გარეშე ძალების მიმართ დაფიქსირებულია ტერიტორიები საქართველოს სახელმწიფოებრიობაში. მე ამას ვიძახიდე, ეს ჩემი პოზიცია. ეს არის რეალობა. იქ დგას მესაზღვრე. მესაზღვრე, რომელმაც ასე ვთქვათ, ხელშეკრულებას მოაწერა ხელი და ის იცავს საზღვარს. ეხლა პროვოცირება ეს იქნება ქართული მხარის მხრიდან, ოსური მხარის მხრიდან, რომ იქ მოხდეს ასე ვთქვათ არასრულ წონების გადაგზავნა. მოხდეს ასე ვთქვათ პროვოცირება და მერე ამის ფონზე აგება. გადაგზავნა, თქვენ ახსენეთ სიტყვა გადაგზავნა, ბატონ გოჩა, არის საფუძველი რომ ვიფიქროთ, რომ ეს ქართული მხარის მიერ არაფერი არ არის გამორიცხული, ქართული მხარის მხრიდან არ არის ეს. მე მინდა რომ ამას ხაზი გაუსვათ. ეს არის ასე ვთქვათ იმ პიროვნებების მხრიდან და იმ პიროვნებების ნააზრევი, ვისაც არ სურს ამ ურთიერთობების დალაგება. მე მიმაჩნია ჩემი პიროვნული, ასე ვთქვათ, თავმოყარეობის შელახვა, ვიღაცების სახელების ხსენება ხელისუფალს და რეჟიმს აწყობს ის, რომ დახატოს მტრის ხატი მთელი მსოფლიოს მასშტაბით და იძახოს იმან, რომ აი მე ვებრძვი ასეთ მონსტრს, რომელიც მე მყარავს ბავშვებს, რომელიც იტაცებს და ასე ვთქვათ აპატიმრებს არასრულ წლოვნებს და ასე შემდეგ. მე რო დამირეკეს და მეც რო გავიგე, რომ იქ არიან ტირზნისელი ბავშვები, იქ არიან ქართლელები, მე თვითონაც ქართლიდან ვარ, მერე დამირეკეს მე პირველ რიგში ამაზე დამირეკა ზურაბ ნოღაიდელმა, მერე დამირეკა ვალერი გერგიევი იყო თვითონაც შეწუხებული და თვითონ იყო ასე ვთქვათ შეძრული, რომ ასეთი რაღაცები ასე ვთქვათ უნდა ერთხელ და სამუდამოდ ამთავრდეს. და პირველ რიგში ასე ვთქვათ აღშფოთებული იყო და ემოციური ადამიანია თვითონ თემურშაშიაშვილი, რომელიც მზად იყო ასე ვთქვათ ის ჩემთანაც ჩამოვიდა ვლადიკავკაზში მაშინ, როდესაც მე უთხარი რომ თემურ ასეთნაირად შეიძლება განვითარდეს მოვლენები და მინდა რომ ქართული მხარიდან ვინმე იყოს, რომ ასე ვთქვათ მან შეასრულოს მედიატორის როლი. ერთი რამ, ესე იგი, ნუ დაგავიწყდებათ, რომ მე ვარ საქართველოს შვილი, ჩემი ქვეყანა მე მიყვარს, მაგრამ მე ოსიცა ვარ და მე მინდა ასე ვთქვათ რომ მე როგორც ცემ ჩემს ხალხს პატივს, ასევე ოს ხალხსაც ცენ პატივი, აი თუნდაც რეჟიმმა. და ყველაზე სამწუხარო იცით რა იქნება? ჩვენ არც ერთ ბავშვს არ დავტოვთ, არც იქით, არც აქეთ.
მაგრამ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც მაგალითად ოსეთში ელოდება დედა შვილებს და ისინი აღარ არსებობენ, ცოცხლები აღარ არიან. Ადამიანები, რომლებიც თქვათ მაგალითად დღეს ოსეთში გონიათ, რომ ისინი დაბრუნდებიან და ისინი თუნდაც რაღაცა კანონდარღვევების თუ სხვა გარემოებებიდან გამომდინარე არიან პატიმრობაში, მე როგორც ვიცი და მე როგორც ინფორმაცია გამაჩნია, მე მგონია ასე ვთქვათ, ცოცხლები აღარ არიან. Ანუ იმ ადამიანებზე საუბრობთ, ვისაც სწორედ ოსური მხარე აპელირებდა, რომ თქვათ დაბრუნდა. მე მგონი კი. Რამდენ ადამიანზე? ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ბოლშევიკი. Და რის საფუძველზე გაქვს თქვენ ინფორმაცია, რომ ისინი ცოცხლები აღარ არიან? ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რის საფუძველზე მაქვს ეს ინფორმაცია? Ინფორმაცია მაქვს იმის საფუძველზე, რომ დაინტერესებული ვარ ჩვენი ხალხების, ჩვენი ერების ურთიერთობით. Და ეს ინფორმაცია არსებობს, ასე ვთქვათ, როგორც ქართული მხრიდან, ასევე ოსური მხრიდან. Тамам, ეს ყველამ ყველაფერი კარგად იცის. Убралот, ესე იგი, დღესდღეობით არ მინდა რომ ცუდად გამეგოს მაყურებელმა, ზოგიერთ ადამიანებს და ხელისუფლების წარმომადგენლებს უნდათ რომ ჩვენი ქვეყანა ამყოფონ, ასე ვთქვათ, ბოდიში და სირაქლემას პოზაში და პოზიციაში. Ყველამ ყველაფერი იცის და ამ დროს ჩვენ გვინდა, ასე ვთქვათ, დავხატოთ ეს ყველაფერი ლამაზად. Ну, ესე არ გამოვა, ის ჯობია, ვაღიაროთ, ბოდიში მოვიხადოთ. Ერთმანეთს ასე ვთქვათ, მიუტევოთ და ყველაფერი დავიწყოთ. Თქვენ რაც ახლა თქვით, ის არის სისხლის სამართლის დანაშაული. Თუ ხელისუფლებას ეს ჩადენია, საკუთარი მოქალაქეები. ერთი რაღაცა გითხრათ, ну საკუთარი მოქალაქეები არისო, ქალბატონო ნათია, როდესაც საკუთარ მოქალაქებს და ოსურ ასე ვთქვათ, წარმომავლობაზე იყო ქართული მეფეებისა საუბარი და მერე მოხდა მათი დაბომბვა და განადგურება. ქართულ მიმაზე არისო მოქალაქეებზე საუბარი? ქართულ მოქალაქეებზე არისო საუბარი? თუნდაც ვთქვათ მაგალითად ოსებზე არა მაქვს მე ახლა ამ წუთში საუბარი. Როდესაც შენი ქვეყნის მოქალაქე მოდის და იმის გულისათვის და იმის ასე ვთქვათ მიზეზით რომ თავი გადაირჩინოს, ხდება ვთქვათ სასომხეთის მოქალაქე, იცვლის გვარს და ეწერება სომხად, რუსად და ასე შემდეგ, ამაზე მეტი დანაშაული რა გინდა შენი ერის წინაშე, შენი ქვეყნის წინაშე? ეს არ არის გენოციდი საკუთარი ერის წინაშე? ვთქვათ მხოლოდ და მხოლოდ მისი მიზნების განხორციელება.